გიორგის აქვს თავის ტვინის ორი უბანი დაზიანებული, მეტყველების და ყურადღების უბანი, რაზეც ჭირდება TMS დასხივება, ტვინის მაგნიტორეზონანსული სტიმულაცია, რომ ბავშვმა შეძლოს მეტყველება, ბავშვმა შეძლოს თავის მოვლა და ჩვენ რო აღარ ვიქნებით, როგორღაც ბავშვმა შეძლოს თავის პატრონობა, რადგან მე მყავს ერთი შვილი და მეტი შვილი აღარ მეყოლება. ჩემი დიაგნოზები ცოტა რთულია, ღვიძლზე მაქვს 4 სანტიმეტრიანი წანაზარდი, რომელსაც ჭირდება გამოკვლევა. მივმართავ ხალხს, რომ რითაც შეუძლია, რომ დამეხმაროს, რომ ცოტათი მაინც ჩემი ტანჯვაც შემსუბუქდეს და ამ ბავშვის მდგომარეობაც ცოტათი მაინც რომ შევასუბუქო და გავიგონო ჩემი შვილის ლაპარაკი. მეც გავიგონო როგორ დაიძახებს დედა. ღმერთო ამალაპარაკე კარგად მამყოფი. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.